გულოცავ ფასკუნჯს და ფასკუნჯელებს. მადლობა გურამს ფასკუნჯისთვის. საოცარი სივრცე არის. შეგიძლია ჭიქა ღვინით ხელში, მშვიდ გარემოში ძალიან საინტერესო ადამიანების ძალიან საინტერესო ლექციებს მოусმინო. ძალიან საინტერესო ამბებზე. ჩემთვის განსაკუთრებით გამორჩეული იყო დოჩანაშვილის შესახებ, რომ ციკლი გაკეთდა სხვადასხვა პროფესიის ადამიანები, როდესაც სხვადასხვა კუთხიდან განიხილავდნენ მის შემოქმედებას და გარკვეულწილად მის პიროვნულ შტრიხებსაც შეეხდნენ. აქ უმცროსისთვისაც, უფროსისთვისაც, დიდისთვისაც, პატარასთვისაც საოცარი ამბები ტრიალებს, დიდებული ამბები ტრიალებს და მე ნამდვილად მოხიბლული ვარ ამ საგანმანათლებლო სივრცით, სადაც შეგვიძლია ჩვენი თავიც გამოვხატოთ, იქ რაღაც წერის მასტერკლასები ტარდება, ბავშვებისთვის საოცარი ღონისძიებები ტარდება და ბავშვებსაც ეხმარებიან თავის შემეცნებაში, გახსნაში, გულღიაობაში, გამოხატვაში, თვითგამოხატვაში და უფროსებისთვისაც მოიძებნება აქ ადგილი, სადაც შეუძლია რომ თავისი თავი ბავშვურად გამოხატოს, სხვა თუ არაფერი. რაღაცნაირად დაინახოს, სხვანაირად გარედან შეხედოს თავის თავში აღმოაჩინოს სხვადასხვა უნარები და შესაძლებლობა ეძლევა რომ ამ სივრცეში გააკეთოს ეს ყველაფერი. სხვადასხვა მენტორების დახმარებით. ეს მენტორები საკმაოდ გამოცდილები არიან და აქვთ იმისი უნარი რომ ადამიანში გახსნან ის თუნდაც შემოქმედებითი კუთხით, სხვადასხვა ის დაფარული ნიჭები და უნარები, თუნდაც თერაპიული კუთხით და ასე შემდეგ, ასე რომ ნამდვილად სასარგებლო და ძალიან მრავალმხრივ შემეცნებითი ადგილი არის ფასკუნჯი და როგორც თავში ვთქვი, ბოლოსდაც ამით დავამთავრებ, რომ მადლობა გურამს ფასკუნჯისთვის.